Programa Startup Sakartvelos prezentatsia dghes akhaltsikheshi gaimarta sapartnero fondisa da inovatsiebisa da teknologiebisa agentos arumadgnelebma programis detalebi adglobriv akhalgazrdebs gaatsnes. Samtavrobo programa Startup Sakartvelo akhalgazrdebs romlebsats akt siakhleze orientirebuli biznes idea biznesis datsqebis shans azlebs. Programis gankhortsielebis pirvel etapze sakhmtsipo 11 million lars gamoqops romelits inovatsiuri da maghal teknologiuri startapebze gamoiqtaixarcheba. Ჩვენი ამოცანა არის რომ არ მხოლოდ ასე ვთქვათ ყველანაირი საშუალებებით ადგილზე თბილისიდან მივაწოდოთ ეს ინფორმაცია პოტენციურ ჩვენ პარტნიორებს, არამედ გავიდეთ უშუალოდ რეგიონებში, შევხვდეთ ახალგაზრდებს. არის სტარტაპები, რომელიც უნდა იყოს გლობალურ ბაზარზე გათვლილი და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ახალციხეში და ამ რეგიონში არის ბევრი ახალგაზრდა, ბევრი საინტერესო პიროვნება, რომელსაც შეუძლია ამ მიმართულებით პროექტები წარმოადგინოს. სპორტები და კონკურსები საკმაოდ მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, ტექნოლოგიების ინტერესის გაყვანისთვის და სხვა სტიმულებისთვის.